მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ კვლავ ხვდებით ქართულ არხზე უცნობი მედია ჰოლდინგის პროექტით აი ევროპა. მოგესალმებით მე გიორგი ფოფხაძე. საფრანგეთიდან, სწორედ იმ საფრანგეთიდან, რომელიც გასულ კვირაში ისევ ჩაკეტეს. ჩაკეტეს 16 დეპარტამენტი. ჩაკეტეს იმის გამო, რომ ზუსტად ამ 16 დეპარტამენტში კორონავირუსის გავრცელების დღეღამურმა მაჩვენებელმა 30,000 გადააჭარბა. ფრანგები ხუმრობენ, რომ ჩვენ ისევ იმ მდგომარეობაში ვართ, რა მდგომარეობაშიც ერთი წლის უკან ვიყავით, სახლი სამსახური, სამსახურის სახლი, ძილი. კი, ნამდვილად იმ მდგომარეობაში ვართ. ზუსტად ერთი წლის უკან საფრანგეთში, ისევე როგორც ევროპის ბევრ ქვეყანაში ლოკდაუნი გამოცხადდა. ისევე როგორც ერთი წლის წინ იტალიაში, გერმანიაში და საფრანგეთის რამოდენიმე დეპარტამენტში და რეგიონში ისევ კარანტინი და ლოკდაუნის მდგომარეობა. თუმცა ვებრძვით ამ სენს და ვებრძვით აცრებით, რომელ აცრებზეც სხვადასხვა ისევ პოლემიკა მიმდინარეობს. ორი დღის უკან ევროპის წამლების სააგენტომ განაცხადა, რომ AstraZeneca არის უვნებელი. საფრანგეთმა განაახლა აცრები, მაგრამ შეცვალა მიდგომები. თუ ადრე AstraZeneca-ს ვაქცინა რეკომენდირებული იყო 55 წლის ასაკამდე მოქალაქეებისათვის, ეხლა საფრანგეთის მთავრობამ თქვა, რომ AstraZeneca-ს ვაქცინა რეკომენდირებულია 55 წელს ზემოთ მოქალაქეებისათვის. ამასთანავე დანიამ, ნორვეგიამ, შვედეთმა და ფინეთმა სამწუხაროდ ჯერჯერობით კვლავ არჩიეს AstraZeneca-ს ვაქცინის შეჩერება. ალბათ განაახლებენ, იმიტომ რომ ერთადერთი შანსი კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად არის აცრები. საფრანგეთის მთავრობამ თითქმის ყველა დიდ ქალაქში, სოფელში და დაბაში აცრების ცენტრები გახსნა. აცრების ცენტრად გადაკეთდა პარიზის ცნობილი სტად დე ფრანსის სტადიონი, მარსელის ცნობილი ოლიმპიკის სტადიონი ველოდრომი, ბორდოში, ლილში, ტულუზაში, ყველგან დიდი კლინიკები და დიდი სპორტული დარბაზები, სტადიონები გადაკეთებულია აცრების ცენტრებად. ფრანგები მაინცსა და მაინც დიდად არ იცრებიან, მაგრამ დადგება მომენტი, რომ დაიწყება საყოველთაო თუ არა, მაქსიმალურად აცრები. იმედი არის ის, რომ სხვა ვაქცინებით შემოვა ევროპულ ბაზარზე. არა მარტო ევროპულ ბაზარზე, მსოფლიო ბაზარზე. ველოდებით ჯონსონ ჯონსონის ვაქცინას და რომელსაც სხვათა შორის წინა გადაცემაშიც ვთქვი, რომ მხოლოდ ერთი აცრა არის საჭირო იმუნიტეტის გამოსამუშავებლად. ნახოთ და ოპტიმისტურად უყუროთ ამ ყველაფერს. თუმცა ეკონომიკა ფაქტიურად განადგურებულია ტურიზმი, განადგურებულია სარესტორნო ბიზნესი, განადგურებულია თეატრები, კინო და სპორტიც, რა თქმა უნდა. ბავშვებს არა აქვთ უფლება, რომ
სპორტულ სკოლებში იარო. სამწუხაროა. არა აქვთ უფლება, რომ ცეკვის დარბაზებში იარო. სამწუხაროა, მაგრამ კიდევ ვიმეორებთ. ჩვენ ისე ვიქავართ, სადაც ვიყავით 1 წლის უკან. აი ეს არის ყველაზე სამწუხარო. მე დღეს მოგიყვებით ერთ ფრანგ ფერმერზე, რომელმაც 1 წლის უკან შეწყვიტა მუშაობა და დღემდე აი ამ მდგომარეობაშია, რასაც ქვია უმუშევრობის მდგომარეობა. სამწუხაროა, რომ სწორედ გაჩერებულ ფერმაზე მომიწევს საუბარი, როდესაც მინდოდა, რომ მომეთხრო სხვა ევროპაზე, აი ევროპაზე, სხვა თვალით დანახულ ევროპაზე. და მეჩვენებინა, როგორ ცხოვრობენ ბედნიერად ევროპელები. რატომ ვახსენე სიტყვა ბედნიერად ცხოვრება? სულ ახლახანს გამოქვეყნდა სოფლიოს ქვეყნების ბედნიერების რეიტინგი. სამწუხაროდ საქართველო 117 ადგილზეა. და ისეთი ქვეყნები უსწრებენ, როგორც არის მონგოლეთი, თურქმენეთი, ნიგერია. მაგრამ პირველ ადგილზეა ფინეთი. ფინელები მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ჩაკეტვებისა, ყველაზე ბედნიერ ერად თვლიან თავს. და მე ვისურვებდი, რომ ჩვენც ქართველები ბედნიერების ნიშნულის ათეულში შევსულიყავთ. დღევანდელი ჩვენი რეპორტაჟი იქნება ერთ პატარა ფერმიდან. ჩვენი მასპინძელი იქნება ფრანგი ფერმერი მუსიე ტურბე, რომელიც მოგვიყვება რა პრობლემები აქვს, რა თქმა უნდა, კორონავირუსის პანდემიის შემდეგ, როგორ მოიკლო გაყიდვებმა და როგორ ეხმარება სახელმწიფო ფრანგ ფერმერებს და როგორ ცდილობენ გამოვიდნენ აი ამ მდგომარეობიდან. მუსიე ტურბეს სათბური ბელგია-საფრანგეთის სასაზღვრო ზონაში ნორდ-პატკალის დეპარტამენტში მდებარეობს. კორონა პანდემიამდე სრული დატვირთვით მუშაობდა გამოსასვლელი დღეების გარეშე. მუსიე ტურბე მცირე ფერმერად ითვლება და ოჯახის წევრების გარდა საქმეს მხოლოდ ერთ თანაშემწესთან ერთად უძღვება. მე ერთი ჩვეულებრივი არტიკულტორი ვარ, ანუ მცირე ფერმერი. ძირითადად ყვავილების და ბოსტნეულის მოყვანით და გაყიდვით დაკავებული. გვიყვება, რომ კლიენტები არა მარტო რეგიონიდან, არამედ ბელგიიდან და საფრანგეთის სხვადასხვა დეპარტამენტებიდანაც ჩამოდიოდნენ. ამასთანავე ურთიერთობა მქონდა რეგიონის დიდი და მცირე მაღაზიებთან, სკოლებთან, ყვავილების და ბოსტნეულის დისტრიბუციის ცენტრებთან. ახალი ტექნოლოგიების განვითარებამ ჩემს სათბურამდეც მოაღწია და ინტერნეტით გაყიდვებსაც ვახორციელებთ დრო და დრო. ახლა ყველაფერი შეიცვალა. ფაქტიურად სვენების მდგომარეობაში ვარ გადასული. ცხოვრების ჩვეულებრივ რიტმში მუსიე ტურბეს სათბური თებერვლის თვიდან უკვე მთელი დატვირთვით მუშაობს. ყვავილები, რომელსაც ახლა გვიჩვენებს, განსაკუთრებით კარგად იყიდება დედის დღესა და ქალთა საერთაშორისო დღესასწაულის კვირეულში. კლიენტებს საშუალებას ვაძლევთ თვითონ შეარჩიოს სასურველი ყვავილი ან ბოსტნეული დადიან კალათებით, რომელიც შემოსასვლელში აწყვია და საკუთარი ხელით არჩევენ რაც სურთ, მხოლოდ მათი სურვილის და გემოვნების მიხედვით. მუდმივი კლიენტებისათვის სპეციალური ბარათები აქვს გაკეთებული, სადაც მითითებულია მისი ფერმის მისამართი და გზები სათბურამდე ადვილად და დაუბრკოლებლად მისასვლელად, როგორც ბრიუსელი პარიზის ავტობანიდან, ასევე ახლომდებარე ქალაქებიდან, ლილიდან, კამბრედან და არასიდან. ყოველ 15 ევროს შენაძენზე, რა თქმა უნდა, ქულებს ჩუქნის და 10 ევროს უფასოდ შეძენის ტალონსაც აძლევს. ძალიან მოსწონთ ეს კომერციული ჟესტი.
და მაღაზიიდან კმაყოფილები გადიან, რადგანაც უფასოდ შეძენის ტალონი ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლიათ გამოიყენო. დრო და წლოვანების ლიმიტი ჩემს ბარათებს არ გააჩნიათ. მისიე ტურბე ფერმერია მეორე თაობაში. ეს სათბურები ჯერ კიდევ მისმა მშობლებმა გააკეთეს გასული საუკუნის 70-იან წლებში. დიახ, მე ფერმერი ვარ, მეორე თაობაში. ეს საქმე ჩემმა მშობლებმა დაიწყეს. მამაჩემს ძალიან უყვარდა ყვავილები, მათი მოშენება და მოვლა. ფაქტიურად ეს საქმე ნულიდან დაიწყო, ყოველგვარი გამოცდილების გარეშე, რადგან სულ სხვა უწყებაში მუშაობდა. და აქ, ამ ადგილას, ერთი პატარა სათბური გააკეთა, რომელიც შემდეგ გაიზარდა და დღევანდელობამდე მოვიდა. მე მაშინ ჯერ კიდევ აკვანში ვიწექი. თუმცა შარშან მარტში გამოცხადებულმა კორონა პანდემიამ და სრულმა ჩაკეტვამ მისიე ტურბეს ბიზნესი თავდაყირა დააყენა. ერთ დღეს გაჩერდა ყველაფერი და გაყიდვებიც იმ დღესვე შეწყდა, როგორც კი ქვეყანაში ლოკდაუნი გამოცხადდა. გასული წლის ივნისის თვეში ფერმამ მუშაობა განაახლა, მაგრამ ჯერჯერობით 70% ისევ გაჩერებულია. ფიქრობს, რომ აპრილის თვის ბოლოსთვის როგორმე გაიტანს პირველ ყვავილებს გასაყიდად. ეს ყვავილები ძალიან უყვარს ფრანგებს. აი ასე, ყუთებით ვყიდი და ადვილია მოსავლელადაც. პირდაპირ დააწყობ ფანჯრის რაფაზე. უკვე ერთი წელია სათბური ასე გამოიყურება. არადა როგორც წესი, მთელი ეს სივრცე სავსე უნდა იყოს ყვავილებით და მყიდველებით. განსაკუთრებული დარტყმა ფერმერს რესტორნების და კაფეების დაკეტვამ მიაყენა, რადგანაც ფრანგული კაფეები გაზაფხულის დადგომისთანავე დარბაზებს, ტერასებს და ღია სივრცეებს ყვავილებით რთავენ. რესტორნების დახურვამ ასევე გააჩერა მწვანილების და ბალახეულ არომატების კულტურებიც, რომელსაც მისიე ტურბე თავის ფერმაში აწარმოებდა. გასული წლის ოქტომბერში სახელმწიფოსგან პირველი ფულადი დახმარება მიიღო. დაკარგული შემოსავლების ნაწილი მთავრობის მიერ შემოთავაზებულმა საფინანსო პროგრამამ აუნაზღაურა, თუმცა მანამდე იყო ყოველთვიური 1500 ევროიანი დახმარება, გადასახადების ჩამოწერა და ბანკებიდან სესხების გადავადება. პირველი დახმარება პანდემიის გამოცხადებისთანავე მივიღეთ. ბანკებმა კრედიტები გადაგვივადა. შემდეგ მოგვცეს საშუალება დისტრიბუციის ცენტრებში ისე ჩაგვებარებინა პროდუქცია, რომ ნაწილს სახელმწიფო აგვინაწყაურებდა. როდესაც ზაფხულში 1500 ევროიანი დახმარება მოგვცეს ყოველთვიურად, ჩვენ არა ვართ სუპერმარკეტები და კლიენტების აქ მიღების უფლება არ გვქონდა, მაგრამ 1500 ევროიანი დახმარება უკვე რაღაცას ნიშნავს. ამოსუნთქვის საშუალება მოგვცა. შემდეგ იყო ზაფხულის პერიოდი, როცა ყველაფერი თითქოს თავის ადგილზე დაბრუნდა, მაგრამ ისევ ჩავიკეტეთ და სახელმწიფომ გადასახადები შეგვიმცირა და ახლა საფინანსო პროგრამაც შეგვეხო. თუმცა წელს სახელმწიფოსაგან მიღებული დახმარებებისა და შეღავათების წყალობით პროფილი მაინც შეიცვალა და მარწყვი, ჟოლოს და პომიდრის ჩითილების გამოყვანა დაიწყო. წელს დავდგე 4 სხვადასხვა ჯიშის მარწყვი, 4-ვე ვარიაციიდან შესაძლოა ორჯერ მოსავლის მიღება. იმედებს ამყარებს პომიდორზეც, რომელიც ასევე ექსპერიმენტალურად დათესა და ჩითილებად გაყიდვას აპირებს. 20 სხვადასხვა ჯიშის პომიდრის ნერგს მაისის თვეში უკვე გაიტანს ბაზარზე. დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ კვირას ჩვენ კვლავ შევხვდებით ქართულ არხზე უცნობი მედია ჰოლდინგის პროექტით აი ევროპა. მე შევეცადე მომეთხრო ერთ ფრანგ ფერმერზე, რომელიც კორონავირუსის პანდემიის პირობებში მუშაობს და ებრძვის იმ ეკონომიურ ზარალს, რომელიც მან პანდემიის პირობებში განიცადა. მე შევეცადე მენახებინა რა დახმარებები აქვს ფრანგ გლერს,
ფრანგ ფერმერს სახელმწიფოსგან და როგორ უმკლავდება კორონა პანდემიით გამოწვეულ ზარალს. მე შევეცადე მომეთხრო და მეჩვენებინა ერთი ფრანგი ფერმერის ყოველდღიური ცხოვრება. ჩვენ კვლავ შევხვდებით ქართულ არხზე ევროპული ამბებით და მე კვლავ ვიტოვებ იმედს, რომ ჩემი შემდეგი რეპორტაჟები იქნება მხოლოდ პოზიტიური, იმიტომ რომ ეს პროექტი დაიწყოს სწორედ პოზიტიური ევროპული ცხოვრების საჩვენებლად. არ მინდა რომ დავშორდეთ ნეგატიურ ნოტაზე. მინდა რომ ვიყოთ ოპტიმისტები, ისევე როგორც ოპტიმისტია მუსიე ტურბე, რომელიც ამბობს, რომ მას მომავლის იმედი აქვს. მომავლის იმედით დავშორდეთ დღეს, დავემშვიდობოთ ერთმანეთს და შევხვდეთ მომავალ კვირას ქართულ არხზე უცნობი მედია ჰოლდინგის პროექტით აი ევროპა. მომავალ შეხვედრამდე.